უმაღლეს საარჩევნო კომისიაში საარჩევნო ბლოკების რეგისტრაციის პროცედურები დასრულდა. თავმჯდომარის განკარგულებით უმაღლესი საბჭოს 8 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობის მიზნით 5 საარჩევნო ბლოკი დარეგისტრირდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ეტაპზე უმაღლესი საბჭოს არჩევნებში მონაწილეობისთვის 20 საარჩევნო სუბიექტია რეგისტრირებული. აქედან 11 გაერთიანდა 5 ბლოკში. პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის, თოფაძე მრეწველები ჩვენი სამშობლო, ჩვენები სახალხო პარტია, ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა და კვარაცხელია სოციალისტური საქართველო. 15 კი დამოუკიდებლად იყრის კენჭს.